დიდი ხანია რაც ტაძარში დადიხარ? დაახლოებით 6 წელი იქნება. იცი რა მაინტერესებს, რას ნიშნავს შენთვის ეკლესია? ჩემთვის ეკლესია არის სულის საყდარი, სადაც მარტოვდები და ვუახლოვდები უფალს. აი დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მეგობარი გყავს. და რას ნიშნავს შენთვის გყავდეს მეგობარი? მეგობარი არის, რომელსაც შენი კარგად ყოფნა უხარია, ხოლო ცუდად სწყინს. რამდენი წელია რაც სტიქაროსანი ხარ? სტიქაროსანი რაც ვარ, არის 3 წელი. და ყველაზე მეტად როცა მსახურობ, რისი გაკეთება გიყვარს? საგალობლების მოსმენა. ვინ არის შენთვის მისაბაძი ადამიანი? ჩემთვის მისაბაძი ადამიანი არის მეუფე გერასიმე. და შენ ვინ გინდა რომ გამოხვიდე? მე მინდა გამოვიდე ექიმი. რას ნიშნავს სიყვარული? სიყვარული ხომ ყველაფრის დასაბამია. უსიყვარულოდ მზეც კი არ სუფევს ცის კამარაზე. უფალი სიყვარულია. კი ბატონო, ყველაფრის თავი და თავი. სიყვარული პატივისცემის გარეშე არ გამოვა, ხოლო სადაც სიყვარულია, იქ ღმერთია.